ზუგდიდის სასამართლოში თვითიზოლაციის ნაცვლად ადვოკატები თბილისიდან სამეგრელოში წავიდნენ და პროცესზე გამოცხადდნენ. სპორტული ღონისძიებები საქართველოში ერთმანეთის მიყოლებით უქმდება რა ბედიელის საერთაშორისო ეგიდით ჩასატარებელ შეხვედრებს. საღამოშვიდობის თქვენ უყურებთ მთავარს 6-ზე, მე მიშა სესიაშვილი ვარ და რამდენიმე წუთის წინ გლდანში მამაკაცი დაჭრეს საცხოვრებელი კორპუსიდან გამოსული 45 წლის მოქალაქეს თავს სავარაუდოდ დანით შეერაგებული პირი გაუსწორდა და დაესხა. ვინ არის დაჭრილი მამაკაცი, რას უკავშირდება მომთარი დეტალებს ჩვენ ახლაც ვარკვევთ და ამ თემას რამდენიმე წუთში ისევ მიუბრუნდებით. მანამდე კი ზუგდიდი და ზუგდიდის სასამართლო, სადაც დღეს პანიკა იყო. შენობიდან ევაკუირებულია ყველა თანამშრომელი. პროცესები იქ შუა გზაზე შეწყდა, მოსამართლეებმა კი ტერიტორია პატიმრების გასასვლელიდან დატოვეს. მიზეზი სასამართლოში იმ ორი ადვოკატის გამოჩენა გახდა, რომლებიც წესით თბილისში თვითიზოლაციაში უნდა ყოფილიყვნენ. მაგრამ დღეს მოულოდნელად სამეგრელოში პროცესებზე გამოცხადდნენ. ერთ-ერთ მათგანს ირკვევა, რომ კორონავირუსის დადასტურებულ შემთხვევასთან პირდაპირი კონტაქტიც კი ჰქონდა. შენობაში ახლა დეზინფექცია ტარდება, ადვოკატებმა კი შენობა ისე დატოვეს, რომ მათი ადგილსამყოფელი ამ დრომდე არავინ იცის. რა რეაგირება ჰქონდათ მომხდარზე სამართალდამცველებს და არის თუ არა ცნობილი სად წავიდნენ ეს ადვოკატები, ეკა გაგუა განაგრძობს საუბარს ზუგდიდში მომხდარი ინციდენტის შესახებ. ტუმილი ხო გაგუა? დღეს დილიდან ხმაური იყო ზუგდიდის რაიონულ სასამართლოში, როგორც ირკვევა, სასამართლო პროცესებზე მივიდა ორი ადვოკატი, რომლებმაც ამ პროცესებზე განაცხადეს, რომ ისინი იყვნენ თვითიზოლაციაში ახალი კორონავირუსის გამო. ამ განცხადებაზე სასწრაფო რეაგირება მოახდინა სასამართლოს თავმჯდომარემ, ამ ორივე ადვოკატს დაატოვებინეს შენობა და შენობაში სადეზინფექციო სამუშაოები ჩატარდა. ამასთან დაკავშირებით განცხადება სოციალურ ქსელში თავად რაიონული სასამართლოს თავმჯდომარემ გააკეთა. მართლა შემოსულა ეს ქალბატონი და ეს კამიც თურმე იქ მჯდარა და მე პროცესზე განუცხადებია, რომ კონტაქტი ჰქონდა დავირუსებულ პიროვნებასთან და იმყოფება თვითიზოლაციაში და მე რო შემოვედი, მე ხა პროცესი მეწყება, ჩემი პროცესი და უბრალოდ იყო ამის განხილვა და მეც ჩემი აღშფოთება გამოვთქვი. თუ რეალობაა და მართლა თვითიზოლაციაში იყო, მას შეიძლება ან დაერეკა, ან განცხადება გამოეგზავნა. შენობა ჩაუტარდა. კი, დეზინფექცია ჩაუტარდა ჩვეულებრივად. დაგვიდოთ კარგი. თქვენ რაიმე სახის ხსნარები გაქვთ? კი, რა თქმა უნდა. კი ბატონო, აგერ არის ხსნარები ყველაფერი. დღეს ზუგდიდის რაიონულ სასამართლოში გამოცხადა ორი ადვოკატი სამოქალაქო და სისხლის სამართლის საქმეებზე. ერთი დაესწრო პროცესს, მეორე მოითხოვა სხდომის გადადება. ორივე ჩამოვიდა თბილისიდან და მათი განმარტებით იმყოფებიან თვითიზოლაციაში. შესაბამისმა სამსახურებმა იქნებ გაარკვიოს, რატომ არ აკონტროლებენ თვითიზოლაციაში მყოფ ადამიანებს და რატომ გვტოვებენ დამოკიდებულს მათ მოქალაქეობრივ პასუხისმგებლობაზე, რომლის დეფიციტიც აშკარაა. ასეთი საქციელით კი სასამართლოში დასაქმებულ ათეულობით მოსამსახურეს, პროკურორებს, ადვოკატებს, პროცესის სხვა მონაწილეებს, მხარეებს, მომხმარებლებს შესაძლოა შეუქმნას საფრთხე. რამდენ ადამიანთან ჰქონდათ შეხება თუნდაც დღეს დილიდან ამ ადვოკატებს, ან როგორ აღმოჩნდნენ ისინი საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილას, მაშინ როდესაც წესით თვითიზოლაციაში უნდა ყოფილიყვნენ, უცნობია. ასევე უცნობია, როგორ კონტროლდება და საერთოდ კონტროლდება თუ არა ის ადამიანები და მათი გადაადგილება, რომლებიც თვითიზოლაციაში იმყოფებიან. რაც შეეხება ზუგდიდის რაიონულ სასამართლოს, აქ სასამართლო პროცესები დღევანდელი ინციდენტის მერე თითქმის ყველა გადაიდო. ეკა გაგუა საუბრობდა ზუგდიდის სასამართლოში მომხდარი შემთხვევის შესახებ. 7 პაციენტი კორონავირუსის სიმპტომებით რესპუბლიკური საკარანტინო ზონიდან რამდენიმე საათის წინ ინფექციურ საავადმყოფოში გადაიყვანეს. 7-ვე მათგანი საქართველოში გუშინ სპეცრეისით დაბრუნდა. მათ მაღალი ტემპერატურა არ აღენიშნებათ, თუმცა გამოხატული აქვთ ამ დაავადებისთვის დამახასიათებელი სხვა სიმპტომები. ყველა მათგანის შემთხვევაში დამატებითი კვლევები უკვე ლუგარის ლაბორატორიაში ჩატარდება. რესპუბლიკურ საავადმყოფოში იმყოფება 40 პაციენტი. გუშინ საღამოდან ღამის განმავლობაში 10 პაციენტი მივიღეთ. აქედან 7 ჩამოსულია იტალიიდან, როგორც მოგეხსენებათ, გუშინ თვითმფრინავებით ჩამოიყვანეს პაციენტები და მათგან 7 ჩვენთან იქნა მოყვანილი დაკვირვებისათვის და დღეს ეს პაციენტები გადადიან ინფექციურ საავადმყოფოში ტესტირებისათვის. ანუ მათ ტესტირება არ ჩატარებიათ, ისე მოიყვანეს ჩვენთან. ზოგს თქვათ, აი ხველა ქონდა, ისეთი სუსტი, ზოგს ყელის ტკივილი, ზოგს თქვათ სურდო. ამიტომაც გამოცალკევდა ეს ადამიანების ეს ჯგუფი და მოყვანილი
წარდგენილი იქნა ჩვენთან დაკვირვების ქვეშ ერთი ღამით. დღეს გადავლენ ინფექციურში, ყველანი არიან იტალიიდან. ზოგი არის პიზადან, ზოგი რომიდან, ზოგი რა ვიცი, ნეაპოლიდან და ასე შემდეგ. ძალიან ფართე იტალიური, ასე ვთქვათ, გეოგრაფიული საზღვრები აქვს თითოეულ მათგანს. ასე რომ ჩემთვის ძნელი ახლა კონკრეტულად ყველას დამახსოვრება, მაგრამ სულ ყველა არის იტალიიდან. კორონავირუსის პირველი შემთხვევა დადასტურდა საქართველოს მთავრობაშიც. COVID-19-ით ინფიცირებული სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე იური ნოზაძე, რომელიც 6 მარტიდან მოყოლებული იზოლაციაშია. მასთან ერთად საჩხერის სამედიცინო ცენტრში კორონავირუსის დიაგნოზით მისი ოჯახის 2 წევრიც წევს. იური ნოზაძე ივანიშვილის უახლოესი გარემოცვიდანაა, ის უჩა მამაცაშვილის სიძეა და ხელისუფლებაში ქართული ოცნების მოსვლის დღემდე მთავრობის უცვლელი წევრია. სოფლის მეურნეობის სამინისტროს შენობაში დეზინფექცია 6 მარტს ჩატარდა, მაშინ როცა ნოზაძე იზოლაციაში გავიდა. რა დამატებითი ღონისძიებები გატარდა მას შემდეგ, რაც ინფიცირება დადასტურდა, უცნობია. სადეზინფექციო სამუშაოები ჩატარდა, რომ მითხრათ, არ გაქვთ პასუხი, იქნებ მიპასუხოთ. ჩატარდა სადეზინფექციო სამუშაოები. ჩატარდა თუ არა დეზინფექცია? არ ვიცი, ვერ გეტყვით. კარანტინია ასე გამოცხადებული. არ ვერ გეტყვით რა. სამუშაო პროცესი. ვერ გეტყვით, ძალიან გეტყვით. თქვენ შეგიძლიათ მიპასუხოთ, დეზინფექცია თუ ჩატარდა? არ გაქვთ ინფორმაცია თუ არ პასუხობთ? არა. ჩატარდა. ჩატარდა შესაბამისი პრევენციული ზონა. გატარდა. თავს როგორ გძნობს ის თქვენი თანამშრომელი, ვისაც დაუდასტურდა? კარგად არის. და ერთი კითხვაც მაქვს, სამუშაო ჩვეულებრივ რეჟიმში მიმდინარეობს სამუშაო? აბსოლუტურად. ყველაფერი ფუნქციონირებს ჩვეულებრივად ნორმალურად. ფარმაცევტული კორპორაცია გეფას ერთ-ერთი დირექტორი, რომელიც ამჟამად ინფექციურ საავადმყოფოში წევს და რომელიც რამდენიმე ადამიანის, მათ შორის ნიკა გამყრელიძეს ინფიცირების წყაროდ მიიჩნევა, საჯარო განცხადებით მის თანამშრომლებს მიმართავს და ბოდიშს უხდის. მამაკაცი ყვება, რომ მის მეუღლესაც და 2 შვილსაც ასევე კორონავირუსი დაუდგინდათ, მაგრამ განმარტავს, რომ 1 მარტს საქართველოში დაბრუნებისას თავს ის კარგად გრძნობდა და 3 მარტამდე კორონავირუსზე ეჭვი არ გასჩენია. ეს მამაკაცი საკუთარი წინდაუხედაობის გამო მეგობრებს და თანამშრომლებს ბოდიშს უხდის. პასპორტ კონტროლზე გვითხრეს ვიყავით თუ არა ბოლო 2 კვირის განმავლობაში ჩინეთში, ირანში, კორეაში ან იტალიაში. რაც დაუდასტურეთ და გვითხრეს, რომ გაგვეულო დამატებითი კონტროლი, რომლის დროსაც შეგვიმოწმეს სიცხე დისტანციური თერმომეტრით და გაგვიშვეს სახლში. მინდა აღვნიშნო, რომ არც ერთ ჩვენგანს არ ქონდა დანეული სიცხის დამწევის საშუალება. ვინაიდან დარწმუნებული ვიყავი, რომ ავერიდეთ ეპიდემიის ადგილს და არც არაფერი გვაწუხებდა, მივედით სახლში, სადაც 2 მცირეწლოვანი შვილი და ასაკოვანი დედა გველოდებოდა. მეორე დილას იგივე განწყობით, როგორც საკუთარ ოჯახში მისვლისას, რომ ვარ სრულიად ჯანმრთელი, 2 მარტს მოვედი სამსახურში და რამდენიმე კოლეგასთან მქონდა ხანგრძლივი საოფისე კონტაქტი, რომლებიც სრულად იდენტიფიცირებულია და იმყოფებიან თვითიზოლაციაში. დღეს მე და ჩემი მეუღლე, ორივე უფროსი შვილი და რამდენიმე კოლეგა ვართ ინფექციურში ამ დიაგნოზით. კორონავირუსით ინფიცირებულების რაოდენობა კი ქვეყანაში ამ დროისთვის 23-მდე არის გაზრდილი. მათ შორის საქართველოში პირველად დაფიქსირდა COVID-19-ით ბავშვის ინფიცირების შემთხვევაც. 12 წლის მოზარდის ინფიცირება ასევე იტალიურ კლასტერს უკავშირდება და მისი მდგომარეობა შედარებით მსუბუქია. სტაბილურად მძიმეა 44 წლის მამაკაცის ჯანმრთელობის მდგომარეობა. ამ დროისთვის კი 20 ინფიცირებული პაციენტი თბილისის ინფექციურ საავადმყოფოშია მოთავსებული, 3 პაციენტი კი საჩხერის სამედიცინო ცენტრში მკურნალობს. ჩვენთან მოთავსებული პაციენტების თავდაპირველი რაოდენობა დაახლოებით 3-4 პაციენტი, აი ამ პაციენტების ეხა იწყება კვლევა. გასულია გარკვეულწილად რამოდენიმესთან ვადის გასulis დამადასტურებელი უნდა იყოს ჩატარებული ტესტირება განმეორებით, მიღებული უარყოფითი პასუხი და 24 საათში განმეორებით მიღებული უარყოფითი პასუხი ნიშნავს, რომ გამოჯანმრთელებულია და ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ნელა-ნელა აი ეს პაციენტები დატოვებენ ჩვენს კლინიკას, უკვე დაწყებული გამოჯანმრთელებასთან ერთად ბოქსირებული პალატების როგორი ცვლა მექნება, რამოდენიმე დღეში აი ეს გაირკვევა. ამეტაბისთვის არის თავისუფალი. კი, ამასობაში თავისუფალი, იმიტომ რომ ესენი არიან, თქვენ ხო ოჯახები არიან. ეს არ არის 20 პაციენტი, 20 პალატა. ეს არის 20 პაციენტი დაახლოებით 13 თუ 14 პალატა. ანუ მეტნაკლებად ჩვენ ამ წუთში გვაქვს კიდე თავისუფალი პალატების რაოდენობა და პარალელურ რეჟიმში თუ ნელა-ნელა გამოჯანმრთელებას წამოგვეწევა, თავისთავად განთავისუფლდება.
კორონავირუსის გამო კი სწავლა კიდევ 2 კვირით გადაიდო. გადაწყვეტილება მთავრობასთან შექმნილმა უწყებათა შორისმა სპეციალურმა საბჭომ მიიღო. საგანმანათლებლო პროცესი საჯარო სკოლებსა და ბაღებში 1 აპრილიდან აღსდგება. მანამდე კი გაგრძელდება შენობების დეზინფექცია. ერთი თვით გადაიდო სამხედრო სავალდებულო გაწვევაც. არ დადეგები ყველა სასწავლო დაწესებულებაში გაგრძელდეს 1 აპრილამდე. მინდა ყველას ხაზგასმით უთხრა, რომ ჩვენ სამინისტროს შემუშავებული აქვს კონკრეტული გეგმა აკადემიური თვალსაზრისით, რომელსაც სკოლები და უმაღლესი სასწავლებლები გააცნობენ მოსწავლეებს და სტუდენტებს შესაბამისად და ეს გეგმა გარანტიას იძლევა იმისას, რომ აკადემიურ პროცესს ხელი არ შეეშლება. მეორე გადაწყვეტილება, რომ დროებით ერთი თვით გადავავადოთ საგაზაფხულო გაწვევა. ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული პრევენციის საპრევენციო ღონისძიების ფარგლებში და ერთი თვის განმავლობაში ჩვენ შევწყვეთ გაწვევის პროცედურებს ამ ეტაპზე და შემდგომში უკვე მას შემდეგ, რაც საფრთხე იქნება თავიდან აცილებული კორონავირუსის გადადების, უკვე შემდგომში დაუბრუნდებით გაწვევის პროცესს. დღევანდელ შეხვედრაზე იყო ლაპარაკი, როგორც ასე ვთქვათ, არსებული ეპიდემიოლოგიური სიტუაციაზე ქვეყანაში, განსაკუთრებით ევროპის ქვეყნებში, ვთქვათ, არსებული სიტუაციაზე. განიხილეს ყველა ის ღონისძიება, რაც შესაძლებელია საქართველოს მთავრობამ გადადგას უახლოეს დღეებში, იმისათვის, რომ კიდევ უფრო მეტად დაცული იყოს, ასე ვთქვათ, ჩვენი მოქალაქეების ჯანმრთელობა და რამდენადაც მოხერხდეს, რომ შიდა გადაცემა ამ დაავადების მაქსიმალურად გაიწელოს დროში. მსოფლიოში კორონავირუსის გავრცელების პარალელურად კი საქართველოს ეკონომიკა უმძიმეს მდგომარეობაში აღმოჩნდა. ეროვნული ვალუტა გაუფასურებას განაგრძობს. დღეს $1 ღირებულება ბაზარზე უკვე 2.94-მდე არის გაზრდილი. ჯერ კიდევ გუშინ დოლართან მიმართებით ლარი 2.85-ზე იყო, გუშინ წინ კი 2.78-ზე. რა იქნება ხვალ პროგნოზები საკმაოდ მძიმეა, ათასობით ტურისტი უარს ამბობს საქართველოში მოგზაურობაზე. შემცირებულია ასევე გადმორიცხვები იტალიიდან, რომელიც ფულადი გზავნილების ძირითადი წყაროა. ექსპერტები ხელისუფლების წილ პასუხისგებლობაზეც საუბრობენ გლობალური გამოწვევების პარალელურად და ამბობენ, რომ ქვეყნის ზოგადი ეკონომიკური ფონი ამ გამოწვევისთვის მოუმზადებელია. ეს ტენდენცია, რაც დაიწყო რამდენიმე დღეა, არის გაუფასურების ტენდენცია, რისი მიზეზიც სავარაუდოდ არის ის, რომ დაგვაკლდა შემოსულობა, ვალუტის შემოსულობა ტურიზმიდან, შესაძლებელია დაკლებული იყოს გზავნილების იტალიაში არსებული მდგომარეობის გამო და პლუს ამას ერთვება, რა თქმა უნდა, მოლოდინების გაუარესება და ერთგვარი პანიკა, რომელიც შეიმჩნევა სავალუტო ბაზარზე. შესაბამისად, თუ გაგრძელდება ეს ტენდენცია, არავინ არ იცის, სანამდე შეიძლება გაუფასურდეს ან სად იპოვოს ლარმა თავისი წონასწორობის წერტილი დოლართან მიმართებაში, მაგრამ მნიშვნელოვანია, რომ არ იყოს პანიკა და ამისთვის უნდა იმუშაოს უკვე მთავრობამ და ეროვნულმა ბანკმა კომუნიკაციით კომერციულ ბანკებთან, ბიზნეს სექტორთან. ბოლოს რაც ნახტომი იყო, ეს გარე ფაქტორების ბრალია, მაგრამ სწორედ ზანეთ ის რომ ბოლო წლების განმავლობაში დასვლა ლარი, ეს არის შიდა ეკონომიკური პოლიტიკის პრობლემა. არასწორი ეკონომიკური პოლიტიკა, არასწორი პრიორიტეტები პოლიტიკაში, მემარცხენეობა პოლიტიკაში, რაღაც მცდელობა, რომ უფასო პროგრამები და რაღაც სუბსიდირებული პროგრამების მომრავლება. ეს ყველაფერი იწვევს იმას, რომ ეკონომიკური ზრდა მცირდება, ლარი სუსტდება. ეს არის ყველაფერი ამის შედეგი. არც ერთ კონკრეტული ნაბიჯი არათუ არ გადადგმულა, არამედ თეორიაში არ განიხილება მთავრობის მხრიდან, რაც ძალიან ცუდია და რა თქმა უნდა, ჩვენ მთავრობა სწორედ იმისთვის გვინდა, რომ რაღაც გარკვეულ ისქნება საგარეო შოკები თუ შიდა შოკები თავი გაართვას და გამოსავალი შემოგთავაზოს. ამ მხრივ გვაქვს ნოლი საერთოდ მთავრობის ეკონომიკური გუნდის მხრიდან შემოთავაზებები და ერთ-ერთი გამოსავალი იქნება ის, რომ აუცილებლად უნდა შემცირდეს გადასახადები, მოიხსნას გარკვეული რეგულაციები, იმისთვის რომ მეტი დოლარი შემოვიდეს ინვესტიციების მხრივ იქნება ეს თუ მათ შორის რაღაც ტურისტული შემოდინებები ისე მკვეთრად არ შემცირდეს, როგორც მცირდება. ყველაზე მძიმე ვითარება კი კორონავირუსმა სწორედ ტურიზმის სფეროს შეუქმნა. მსოფლიოს ყველა ქვეყანა თავის მოქალაქეებს ურჩევს, რაც შეიძლება ნაკლები იმოგზაურონ საზღვრებს გარეთ. საქართველოში სასტუმროების ნაწილი უკვე დაიხურა დროებით, ნაწილი კი დახურვის პირასაა. თანამშრომლები 2 კვირიან უხელფასო შვებულებაში გაუშვეს. შემდეგი დარტყმის ქვეშ სარესტორნო ბიზნესია, რომლის შემოსავლის დიდი ნაწილი ასევე ტურიზმის სფეროში წარმოიქმნებოდა. ტურიზმის სფეროს წარმომადგენლები, სასტუმროების მენეჯერები მთავრობისგან გადასახადების გადავადებას და შუამდგომლობას ითხოვენ საბანკო ვალდებულებების რესტრუქტურიზაციასთან დაკავშირებით.
მარტო ჩვენთან სასტუმროში არ არის სიტუაცია ზოგადად ყველა სასტუმროს შეეხო, ანუ 50%-დან 60%-მდე დატვირთვა უნდა ქონოდა და დავიდა 2%-მდე, ანუ მასიურად ჯავშნების მოხსნამ გამოიწვია ყველაფერი, მომიწია ორკვირიან ვთხოვეს ტავს და ძალიან დიდი მადლობა ტავს გაგებისთვის და გვერდში დგომისთვის. 25 რიცხვამდე შევაჩერე სასტუმროს მუშაობა. Მთლიანად ტურიზმის ინდუსტრიაზე ძალიან ნეგატიურად აისახა. პირველივე დადასტურებული დაინფიცირების შემდგომ მარტის ჯავშნების გაუქმების პროცესი გახდა ძალიან ინტენსიური. ეხლა ფაქტიურად ჯავშნების სასტუმროში აღარ არის, თუმცა მიდის უკვე აპრილის და მაისის თვეების გაუქმება, რაც უკვე ეკონომიკურად ისეთი კრიზისის წინაშე გვაყენებს, რომ მიძულებულები ვართ უკვე აპრილის თვიდან არა მარტო თანამშრომლების უხელბაზო შვებულებაში გაშვებაზე ვფიქრობ, არამედ მთლიანად ფაქტიურად სასტუმროს დახურვაზე ვართ ამ გადაწყვეტილების წინაშე ვდგავართ. რამოდენიმე სასტუმროა დახურული უკვე და ძალიან ბევრი სასტუმრო დღესდღეობით პულს ეუდებს თითი, რას გადაწყვეტილებას მიიღებს მთავრობა, რა გადაწყვეტილებას მიიღებენ ბანკები, იმის მიხედვით იმოქმედებენ, ყველა ელოდება ამ გადაწყვეტილებას რა ვქნათ ხვალ. და ამის მიხედვით ან დაიხურება ეს სასტუმროები, ან გააგრძელებს ამ ეტაპზე მუშაობას, ანუ ამ ეტაპზე ლაპარაკია 2 თვით დახურვაზე, არავინ არ იძახის რომ სულ დაიხურება, უბრალოდ ამ ეტაპისთვის ტურისტული რაოდენობიდან ბალანს ადგილობრივი მოსახლეობა ჯერჯერობით ვერ შეავსებს და დღესდღეობით არის მცირე, ასე ვთქვათ, რომელიც შეუძლია გადალახოს ადგილობრივი პრობლემები, მაგრამ ტურისტული სეზონის დადგომასთან ერთად თუ ეს პრობლემები არ იქნა გამოსწორებული და პრევენციული ღონისძიებები არ იქნა მიღებული, რაც შეეხება სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერას, მივიღეთ დიდ პრობლემას და შეიძლება ზოგიერთი რესტორანი გაკონტროლდეს, ან გადავიდეს, ასე ვთქვათ, დასაქმებული ადამიანების განთავისუფლებაზე. მასშტაბური სპორტული ღონისძიებები საქართველოში ერთმანეთის მიყოლებით უქმდება. საფეხბურთო ჩემპიონატის შეხვედრები უკვე გადაიდო 1 აპრილამდე. UEFA-სგან შემდგომ მითითებას ელოდება ფეხბურთის ფედერაცია გააუქმოს თუ არა ბელორუსთან 26 მარტს დაგეგმილი შეხვედრა. გაუქმებულია ძიუდოში თბილისის პრესტიჟული გრან-პრიც. თუმცა სამ დღეში მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე ბორჯღალოსნები პრინციპულ მეტოქეს ელოდებიან. ამ დრომდე საქართველოს-რუსეთის შეხვედრა ოფიციალურად გაუქმებული არ არის. მოსალოდნელია თუ არა ამ სარაგბო მატჩის გადადებაც, დავით ერაძე შემოუერთდება მთავარის ეთერს. დავით, გისმენთ. დიახ, ჩვენ ფაქტობრივად ეთერამდეც ვესაუბრეთ რაგბის კავშირის წარმომადგენლებს და მათ დაგვიდასტურეს, რომ შეხვედრა ჩატარდება, ვინაიდან სოფლიო რაგბის ორგანიზაციიდან არანაირი რეკომენდაცია არ შემოსულა მათ სახელზე მატჩის გადადებასთან დაკავშირებით. ისიც ცნობილია, რომ რუსეთის ნაკრები საქართველოში გამოემგზავრება. შეგახსენებთ, რომ როდესაც რუსეთის ნაკრებს რაიმე მიზეზის მოფიქრება დაჭირდა და ეს იყო ვითომც და უსაფრთხოების არ ისინი წინა შემთხვევაში წინა გათამაშებაში საქართველოში არ ჩამოსულან, აქედან გამომდინარე შეხვედრა, რომელზე დასასწრები ბილეთების დიდი უმრავლესობა უკვე გაყიდულია მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე აუცილებლად გაიმართება. რაც შეეხება შენს მიერ ნახსენებ თბილისის გრან-პრის, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული ტურნირია, როგორც უკვე გუშინაც გაუწყეთ და ჩვენთან საუბარში დაადასტურა ძიუდოს ფედერაციის პრეზიდენტმა, მათ მიიღეს რეკომენდაცია უშუალოდ საერთაშორისო ძიუდოს ფედერაციიდან და არა მხოლოდ თბილისის გრან-პრი, არამედ ანტალიისა და ეკატერინბურგის გრან-პრებიც იქნა, ასე ვთქვათ, გაუქმებული. რაც შეეხება უკვე სხვა ღონისძიებებს, საქართველოს ფეხბურთის ფედერაციის გადაწყვეტილებით 1 აპრილამდე არც ერთი შეხვედრა არ ჩატარდება. ოღონდ ეს ეხება შიდა მატჩებს, ეროვნულ ჩემპიონატის შეხვედრებს, ასეთივე გადაწყვეტილება მიიღეს კალათბურთის ფედერაციაში. ოღონდ იქ არ შეწყდება მატჩები, უბრალოდ ყველა შეხვედრა ჩატარდება მაყურებლის გარეშე. კალათბურთის ეროვნულმა ფედერაციამ გაითვალისწინა რეკომენდაციები და ამ ეტაპზე ყველა ასაკობრივი ჩემპიონატი შეჩერებულია, ხოლო სუპერლიგისა და ალიგის მატჩები მიმდინარეობს გულშემატკივრების გარეშე. რაც შეეხება უახლოეს მომავალს, ეს ყველაფერი 18 მარტამდე ხდება, ხოლო 18 მარტის შემდგომ ჩვენ ველოდებით როგორ განვითარდება ქვეყანაში მიმდინარე მოვლენები.
აქვე გეტყვით იმასაც, რომ ყველა მუნიციპალური საბავშვო სპორტული კლუბის სავარჯიშო პროცესიც შეჩერებულია ამ ცნობილი კორონავირუსის გართულების გამო და შეჩერებულია თითქმის ყველა საბავშვო სკოლაში, ასევე ალბათ ჩვენს მაყურებელს განსაკუთრებით აინტერესებს ყველაზე რეკლამირებული შეხვედრა, რომლის დაწყებამდე 2 კვირაზე ცოტა მეტი რჩება, საუბარია ბუნებრივია საქართველოსა და ბელორუსიის ნაკრებების შეხვედრაზე, როგორც ჩვენ ფეხბურთის ფედერაციაში დაგვიდასტურეს, ისინი მთლიანად არიან მოლოდინის რეჟიმში, თუ რა რეკომენდაციას მისცემს UEFA. მოგეხსენებათ, UEFA-მ რამდენიმე ქალაქს, კერძოდ გუშინ ჩემპიონთა ლიგის შეხვედრა გაიმართა ესპანეთის ვალენსიაში და ვალენსიამ მაყურებლის გარეშე მიიღო მეტოქე, თუმცა იგივე ლაიფციგში, გერმანიის ქალაქში მაყურებელი დაესწრო ჩემპიონთა ლიგის თამაშს, თუმცა დღეს უკვე ცნობილია, რომ პარის სენ-ჟერმენისა და დორტმუნდის ბორუსიას შეხვედრაც ასევე მაყურებლის გარეშე ჩაივლის, 1 კვირის შემდეგ გასამართი ბაიერნის შეხვედრაც ჩელსისთან ასევე მაყურებლის გარეშე ჩაივლის, ასე რომ უკვე UEFA-ს კეთილნებაზეა და რეკომენდაციაზე თუ რას გადაწყვიტავს 26 მარტს დაგეგმილ თამაშთან დაკავშირებით. დავით ერაძე საუბრობდა გაუქმებული სპორტული ღონისძიებების შესახებ. იტალიიდან ჩამოყვანილი ადამიანების ნაწილი კი 14 დღიან სავალდებულო კარანტინს წყალტუბოში გაივლის. 97 მოქალაქე იქ სასტუმროში გვიან ღამით მოათავსეს. სასტუმროში დროებით საკარანტინო სივრცეა მოწყობილი. 97 კაცი გუშინ გადმოყვანილი იქნა წყალტუბოს რაიონში, სადაც მოხდა მათი განთავსება იზოლირებულ ადგილას, ეს არის სამხედრო სანატორიუმის ტერიტორიაზე. აღნიშნული ადამიანები არიან აბსოლუტურად ჯანმრთელი, არ აქვთ არანაირი სიმპტომები და ავადების, არანაირი ნიშნები. თუ კი დაფიქსირდება რაიმე სიმპტომები, რომელიც დამახასიათებელი შეიძლება იყოს კორონავირუსული ინფექციისათვის, მოხდება შესაბამისი მექანიზმების ჩართვა უკვე, როგორიც არის საგანგებო სიტუაციებთან დაკავშირება, მათზე მიწოდება ინფორმაციის, სამედიცინო ბრიგადის ორგანიზებული მოსვლა ადგილზე, პირად დაცვის აღჭურვილებით უსაფრთხოდ მათი გადაყვანა და შესაბამის სტაციონარში მკურნალობა. პარალელურად ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში 7 პაციენტის შესახებ ლუგარის ლაბორატორიიდან ანალიზების პასუხებს ელოდებიან. ამ პაციენტებს შორის არის 2 წლის ბავშვიც, რომლებზეც ექიმები ეჭვობენ, რომ შესაძლოა მას კორონავირუსი ჰქონდეს. გუშინ დღის განმავლობაში შემოსვლა იყო, მიღებული იქნა 7 პაციენტი, რომელიც აღენიშნებოდა რესპირატორული მოვლენები და ამ პირდაპირად ჰქონდათ კავშირი საზღვარგარეთიდან მოსულებთან. ღამის 11 საათზე დამთავრდა ყველასი ანალიზების აღება, გაგზავნილია ლუგარის ლაბორატორიაში, დღეს ველოდებით 7 დღის შემდეგ პასუხებს. ამ 7-დან ერთი არის ბავშვი 2 წლის, რომელიც დედასთან ერთად იმყოფებოდა იტალიაში და ჩამოვიდა 5 დღის წინ. ერთი პაციენტი მივიღეთ ღამე ვენის რეისით აეროპორტიდან და პირდაპირ მოგვიყვანეს აეროპორტიდან, დანარჩენები ასე თვითდინებით არიან შემოსულები. 4 აპრილამდე საზღვარგარეთ საქართველოს დიპლომატიური მისიები და საკონსულო წარმომადგენლობები მომსახურების განსაკუთრებულ რეჟიმზე გადადიან. კერძოდ, დროებით იზღუდება ადგილზე პირისპირ მომსახურება სერვისების მიღება საქართველოს მოქალაქეებს დისტანციურად შეეძლებათ. კორონავირუსის გავრცელების მაღალი რისკიდან გამომდინარე უკრაინაში 3 კვირიანი კარანტინი გამოცხადდა. ქვეყნის ტერიტორიაზე 3 აპრილამდე დაიხურება სასწავლო დაწესებულებები, აიკრძალება მასობრივი შეკრებები, ხოლო სპორტული და კულტურული ღონისძიებები მაყურებლების გარეშე გაიმართება. ასევე შეიზღუდება ავიამიმოსვლა რამდენიმე ქვეყანასთან. უკრაინაში COVID-19-ით 1 ადამიანი არის ინფიცირებული, ირანში კი ბოლო 24 საათის განმავლობაში კორონავირუსით გარდაცვალების ახალი 63 შემთხვევა დაფიქსირდა. ინფიცირების შემთხვევები ამავე პერიოდში 458 იყო ირანში. ინტერნეტში გავრცელდა ვიდეო, სადაც საფრანგეთის პრეზიდენტი ემანუელ მაკრონი ესპანეთის მეფე ფილიპე მე-6-ს ვერსალის სასახლეში ვიზიტისას ხელს არ ართმევს და შორიდან ესალმება. ამ დროისთვის კორონავირუსი მსოფლიოს 120 ქვეყანაშია დაფიქსირებული. ამერიკის შეერთებულ შტატებში კორონავირუსის საწინააღმდეგო ექსპერიმენტული პრეპარატის ცდებმა
ეფექტური შედეგები აჩვენა. Guardian-ის ინფორმაციით ამერიკული ბიოტექნიკური კომპანიის მიერ შემუშავებული პრეპარატი Remdesivir კლინიკური ცდისას პაციენტზე დადებითი შედეგები იქონია. Ცნობილი ხდება, რომ პრეპარატზე დეტალური ინფორმაცია უახლოეს კვირებში გამოქვეყნდება და ის ხელმისაწვდომი იქნება სამეცნიერო წრეებისთვის. Თუმცა კრიტიკულ მდგომარეობაში მყოფ ქვეყნებში, მათ შორის ჩინეთსა და იტალიაში, მას უკვე იყენებენ ექიმები. Guardian-ის ინფორმაციით პრეპარატი Remdesiviris მკურნალობის შედეგად 35 წლის პაციენტი სრულიად გამოჯამრთელდა. კომპანია პრეპარატის წარმოებას დაჩქარებულად აპირებს, თუ კი კვლევები დადებითი იქნება. მედიკოსების ინფორმაციით ის ადამიანის ორგანიზმში ვირუსის გავრცელებას ხელს უშლის. დავუბრუნდებით გლდანში მომხდარ ინციდენტს, ცოტა ხნის წინ იქ შუახნის მამაკაცი დანით დაჭრეს, მას სადარბაზოსთან დაესხნენ თავს. ვინ არის დაჭრილი და რა გახდა დაპირისპირების მიზეზი, ათია კოკოსაძე არკვევს დეტალებს. დიახ, გლდანში 177 სკოლის მიმდებარე ტერიტორიაზე შუახნის მამაკაცი ცივი იარაღით დაჭრეს. შემთხვევა სწორედ მაშინ მოხდა, როდესაც მამაკაცი საკუთარი საცხოვრებელი კორპუსის სადარბაზოდან გამოვიდა. ამ დროისთვის ადგილზე იმყოფებიან ექსპერტ-კრიმინალისტები, რომლებმაც ადგილზე მდგომი ერთ-ერთი ავტომანქანიდან სისხლის ნიმუში ამოიღეს. ავტომანქანა არ ეკუთვნის დაჭრილ მამაკაცს, ჯერჯერობით უცნობია თუ რა კავშირში არიან ერთმანეთთან დაჭრილი მამაკაცი და ავტომანქანის ავტომანქანის მეპატრონე ამ დროისთვის უკვე გადაყვანილია პოლიციის განყოფილებაში გამოკითხვის მიზნით. ხოლო რაც შეეხება თავად დაჭრილის მდგომარეობას, ის უკვე გადაყვანილია შესაბამის სამედიცინო დაწესებულებაში, ხოლო რა გახდა შემთხვევის მიზეზი, ამის შესახებ ჯერჯერობით დეტალები უცნობია. დაწყებულია გამოძიება მოქალაქის განზრახველობის მცდელობის ფაქტზე. მიტანილი არის უკვე? ჯერჯერობით არა, მიმდინარეობს აქტიური საგამოძიებო მოქმედებები. მამაკაცი რა საკის არის დაახლოებით? ჯერჯერობით ვერ გეტყვით ამ რაღაცებს გამოძიების ინტერესიდან გამომდინარე, მიმდინარეობს გამოძიება, მოქალაქე არის დაჭრილი. ამ წუთას მოვედი და მეც ვიკითხე და ვიღაცა კაცი დაუჭრიათ ბავშვებმა მითხრეს. გასაგებია და ხიდან სისხლი გაზდიოდაო და მე არაფერი არ მინახია სხვა. ახალგაზრდა ბავშვები უნდა იყვნენ, არ ვიცი რა ზუსტად რა. ამ კორპუსის ხო, მე-11 კორპუსის ახალგაზრდები არიან. მომხდარზე საქმე აღძრულია და გამოძიება მიმდინარეობს სისხლის სამართლის კოდექსის 19-100 მუხლით, რაც განზრახ მკვლელობის ცდელობას გულისხმობს. ათია კოკოსაძე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში გლდანიდან. დაუყოვნებლივ გათავისუფლდნენ პოლიტიკური მოტივებით დაკავებულები. საქართველოს ხელისუფლებამ ვაშინგტონიდან კიდევ ერთი გზავნილი და კიდევ ერთი გამაფრთხილებელი წერილი მიიღო. წერილის ავტორები სენატორები ჯიმ რიში და ჯინ შაჰინი არიან. ისინი საქართველოს მთავრობასა და ოპოზიციას შორის მიღწეულ შეთანხმებას ეხმაურებიან და იმეც გამოთქვამენ, რომ ეს შეთანხმება სრულად შესრულდება. ოპოზიციაში კი ამბობენ, რომ შეთანხმებას ორი ნაწილი ჰქონდა და პოლიტპატიმრების თემა არ ყოფილა მეორეხარისხოვანი და ეს ვაშინგტონშიც ძალიან კარგად ესმის. ამ წერილში სენატორები ფაქტიურად პირველად აკეთებენ ძალიან ხმამაღალ განაცხადს იმაზე, რომ საქართველოში არსებობენ პოლიტიკური ნიშნით დაკავებულები. თუ ქართულ ოცნებას სურდა, რომ ვინმე მოეტყუებინა, რომ არანაირი მსგავსი შეთანხმება არ ყოფილა, ამ წერილმა კიდევ ერთხელ გამოაშკარავა შეთანხმების რეალური შინაარსი და შესაბამისად ქართულ ოცნებას ვფიქრობთ, რომ დღეს არ რჩება არანაირი სხვა, ასე ვთქვათ, შანსი გარდა იმისა, რომ შეასრულოს ის ვალდებულებები, რომელიც აიღო საერთაშორისო თანამეგობრობის წინაშე და რომელიც შეახსენეს მათ კიდევ ერთხელ გუშინ ვაშინგტონიდან. ყველა მიცის, ყველამ, რომ პოლიტპატიმრების განთავისუფლების და რეპრესიების შეჩერების გარეშე ვერ გახდება ნორმალური ვითარება. და ეს არის არსი მოწოდების, ამიტომ აქვს მას ასე მკაფიოდ ნათქვამი, რომ ელის სწრაფად ამ საკითხის გადაჭრას. ვიმეორებ, ყველა მითის, რომ იყო ორი კომპონენტი, რაც ოპოზიციისთვის იყო მნიშვნელოვანი და ჩვენი აზრით საზოგადოებისთვის იყო მნიშვნელოვანი, საარჩევნო სისტემაზე გონივრული კომპრომისი და პოლიტიკური პატიმრების განთავისუფლება და რეპრესიების შეწყვეტა. ამ ორივე კომპონენტზე შეთანხმება შედგა. ეხლა რა ფორმით მოხდება, ვინას იტყვის მნიშვნელობა არა აქვს არავისთვის, მთავარი არა მოხდება. მთავარი არის შემდეგი, რომ ჩვენ კომუნიკაცია მჭიდრო მათთან გავაგრძელოთ. თუ კიდევ დამატებით ინფორმაცია არის საჭირო მათ მივაწოდოთ. მათ შორის იმ პროცესთან დაკავშირებით, რა პროცესიც უძღოდა წინ ამ შეთანხმებას და ზოგადად
შეთანხმების პროცესთან დაკავშირებით შეგვიძლია კიდევ უფრო დამატებით ინფორმაცია მივაწოდოთ, რომ რაიმე ფორმით არ იყოს ვინმეს მხრიდან აღქმა, რომ დავუშვათ ეს საკითხი იყო შეთანხმების დღის წესრიგის მთავარი საკითხი დავუშვათ. ამიტომ ჩვენ ვაგრძელებთ კომუნიკაციას ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან, ჩვენს მეგობარ კოლეგებთან, რომლებიც ჩვენი ქვეყნის სტრატეგიულ პარტნიორი ქვეყნის ინტერესებს წარმოადგენენ და ატარებენ, რომ ჩვენ მათთან გვექნება მჭიდრო კომუნიკაცია და შემდგომშიც მივაწვდით ამ ინფორმაციას. მათ როგორც პოლიტიკოსებმა, დიპლომატებისგან განსხვავებით, უფრო მეტი თქვეს, ასე ვთქვათ, და ზოგადად პოლიტიკოსები უფრო პირდაპირ ამბობენ ხოლმე, ასე ვთქვათ, და მათ არ დაუმალავთ, მათ განცხადებებიც გააკეთეს, როდესაც კონკრეტულად უგულავას, ასე ვთქვათ, ხელახლა დაკავება, როდესაც მოხდა და ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ეს არის საქმეები, რომლებსაც ისინი ძალიან ყურადღებით ადევნებენ თვალს, აკვირდებიან და როგორ გაგრძელდება პროცესები, ამის მიხედვით იყალიბებენ თავიანთ დამოკიდებულებას ჩვენი ქვეყნის და აქ მიმდინარე პროცესების მიმართ. ამიტომ რა თქმა უნდა ეს кейსები და ეს საქმეები არის სერიოზული მნიშვნელობის და რა თქმა უნდა დამოკიდებულება მათ მიმართ და იმ პროცესის მიმართ, რომელშიც ყველა ერთად ვიყავით ჩართული, უნდა იყოს სერიოზული ორივე მხრიდან. თბილისის 8 მაჟორიტარი დეპუტატი ეყოლება. მანამდე ირაკლი კობახიძე და უმრავლესობა ამტკიცებდა, რომ დედაქალაქის წარმოსადგენად საკანონმდებლო ორგანოში 7 მანდატი სრულიად საკმარისი იქნებოდა. თუმცა გადაწყვეტილება ევროკავშირის ელჩის მოთხოვნით და მასთან კონსულტაციის შემდეგ შეიცვალა და ციფრი 8-მდე გაიზარდა. მაგრამ საკონსტიტუციო ცვლილებების საბოლოო ტექსტი, როგორც ჩანს, ქართულ ოცნებას სულ ახლახანს დაწერა და მისი წარდგენა უკვე ბიუროს სხდომაზე სწორედ ამ წუთებში მიმდინარეობს. ნინო სამყურაშვილი განაგრძობს თემაზე საუბარს ახლა პირდაპირ ეთერში. ნინო, რატომ იზრდება თბილისში მაჟორიტარების რაოდენობა და რომელ ოლქს მოაკლდება ერთი დეპუტატი? დიახ, მიშა, გეტყვით იმას, რომ რამდენიმე წუთის წინ პარლამენტის საორგანიზაციო დეპარტამენტში ეს დოკუმენტი უკვე დარეგისტრირდა. საკონსტიტუციო ცვლილებების შესახებ კანონპროექტი არის სულ 9 გვერდიანი და უკვე პარლამენტის ბიუროს სხდომაზეც არის დარეგისტრირებული. რაც უკვე იმას ნიშნავს, რომ საკონსტიტუციო ცვლილებები 120-ზე ვერსია უკვე მსჯელობა უკვე დაიწყო და ეს ასევე იმას ნიშნავს, რომ საყოველთაო სახალხო განხილვის კომისიამ მასზე მსჯელობა უნდა დაიწყოს. თავდაპირველად იყო ლაპარაკი იმაზე, რომ უნდა ჰქონოდა 7 მაჟორიტარი უნდა ჰყოლოდა თბილისს, მაგრამ დღეს შედგა ევროკავშირის მისიაში, ევროკავშირის ელჩთან შეხვედრა, როგორც ხელისუფლების, ასევე ოპოზიციის მონაწილეობით და სწორედ იქ იყო საბოლოო გადაწყვეტილებები მიღებული, თუ როგორ უნდა დაყოფილიყო ოლქების მიხედვით ეს 30 მაჟორიტარული ოლქი და სადაც მიიღეს საბოლოო შეთანხმება იმასთან დაკავშირებით, რომ თბილისს ეყოლება 8 მაჟორიტარი, მაგრამ რის ხარჯზე და რომელ რაიონს აკლდება ის ერთი მაჟორიტარი, ჯერჯერობით ეს დაზუსტებული არ არის. დარეგისტრირდა კონსტიტუციური ცვლილებების პროექტი, რომელშიც ასახულია შეთანხმების ყველა ის დეტალი, რაზეც ჩვენ და ოპოზიცია მოვახერხეთ შეთანხმება მოლაპარაკების ამ გადაწყვეტილებით დასრულება, რაც ძალიან კარგია და თქვენ ნახეთ, რომ ყველა ჩვენი პარტნიორი ქვეყნის წარმომადგენელი მიესალმა ამას და შეაფასეს როგორც ქართული დემოკრატიის გამარჯვება, იქნება 130-ზე და იქნება ასევე ჩამკეტი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ 40%-იანი და უფრო დაბალი რეიტინგის მქონე პარტიამ, შედეგის პარტიამ ვერ დააკომპლექტოს უმრავლესობა საპარლამენტო. ოპოზიციაში ამბობენ, რომ მთავარი ახლა არის ისიც, რომ დაიწყოს მეორე საკითხზეც კონკრეტული ნაბიჯებები გადადგას ხელისუფლებამ და ეს უნდა იყოს პოლიტპატიმრების გათავისუფლება და ამავდროულად პოლიტიკური რეპრესიების შეწყვეტა ქვეყანაში, მაგრამ ის რომ ოპოზიციასაც სურდა, რომ თბილისში ყოფილიყო 8 მაჟორიტარი, ამაზე მეტყოლებს ისიც, რომ დღეს ევროკავშირის საელჩოში, როგორც ირკვევა, ოპოზიციაც და ხელისუფლებაც ერთად იჯდა საიმესოდ, რომ მაჟორიტარული ოლქები გადანაწილებულიყო და დავით უსუფაშვილმა გითხრა ჩვენ, რომ ჟურნალისტებს, რომ აიღეს საქართველოს რუკა და თავიდან მოხდა სწორედ შუამავლების მონაწილეობით გადანაწილება მაჟორიტარული ოლქების და საბოლოო გადაწყვეტილებებით იქ იყო მიღებული, თუ როგორ უნდა მოხდარიყო რაიონების და რეგიონების გაერთიანება ერთმანეთთან და მათ შორის თბილისში არის მიღებული გადაწყვეტილება, რომ თბილისის დედაქალაქს ეყოლება 8 მაჟორიტარი. ჩვენ მუშაობა დავიწყეთ სუფთა ფურცელით, ავიღეთ საქართველოში არსებული რაიონები და ქალაქები და მათში ამორჩეველთა რაოდენობა, ავიღეთ ის მოცემულობა, რომ 30 ოლქად უნდა დაიყოს და დაიყო ლოგიკურად. თბილისში იქნება 8 ოლქი, ის რაც შეესაბამება თბილისის მაცხოვრებელთა რაოდენობას, არ
არ ვიცი, აჭარაში იქნება 3 ოლქი, ქვემო ქართლში იქნება 3 ოლქი, სამცხე-ჯავახეთში იქნება 2, მცხეთა-მთიანეთში 1, გურიაში 1, კახეთში 2, ანუ ისე რაც მოსახლეობის რაოდენობა ვითვალისწინებს იმ სტანდარტიდან გამომდინარე, რაზეც ჩვენ შევჯერდით. ოლქების საზღვრების განაწილება უნდა მოხდეს ვენეციის კომისიის რეკომენდაციების საფუძველზე, ისევე როგორც საკონსტიტუციო სასამართლოს დასკვნიდან გამომდინარე და იმედი გვაქვს, რა თქმა უნდა, რომ შესრულდება ეს რეკომენდაციები, რომ დაცული იქნება ის პრინციპები, რომელიც კონკრეტულად არის მოხსენებული შეთანხმებაში და რომ მივიღეთ სამართლიანად გადანაწილებულ 30 ოლქს, სადაც ოპოზიცია სავარაუდოდ აპირებს, რომ კოორდინაცია გქონდეს იმისთვის, რომ მაქსიმალურად შეჯერებული კანდიდატები დავაყენოთ, იმისთვის, რომ არ გავუყოთ ოპოზიციონერმა პარტიებმა ერთმანეთს ხმები და დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება ოპოზიციის გამარჯვების გარანტი. დღეს შედგა შეხვედრა ქართულ ოცნებასთან, რომელსაც წარმოადგენდა ბატონი კობახიძე და პრაქტიკულად შევთანხმდით აბსოლუტურად ყველა რეგიონში და განსაკუთრებით მინდა ხაზგასმით აღვნიშნო შეთანხმება თბილისთან დაკავშირებით, რომ თბილისში იქნება 8 საარჩევნო ოლქი. ჩვენი მეგობარი დიპლომატები არა მხოლოდ მოლაპარაკების პროცესში იყვნენ აქტიურად ჩართული და ხელმოწერის პროცესში, არამედ დღეს უკვე ჩანს, რომ ისინი მონიტორინგსაც განახორციელებენ რეალურად შეთანხმების შესრულებაზე. იყო საუბარი როგორც საარჩევნო სისტემის შეცვლაზე, ასევე საუბარი იყო პოლიტიკური რეპრესიების მსხვერპლის განთავისუფლებაზე და რეპრესიების შეწყვეტაზე. თავიდანვე ჩვენის მხრიდან ითქვა, რომ თუ ორივე ეს კომპონენტი არ იქნა, ვერ მოხდება სრული ნორმალიზაცია ვითარების. რა თქმა უნდა, ეს სავარაუდოდ ალბათ არ ჩააგდებს მოლაპარაკება სისტემასთან დაკავშირებით, მაგრამ ეს არ იქნება ის საბოლოო გადაწყვეტა და ნორმალიზაცია ვითარების, რომელზეც ჩვენ ვლაპარაკობთ. საკონსტიტუციო ცვლილებები ამ დროისთვის უკვე არის დარეგისტრირებული. ეს ნიშნავს, რომ 120-30 ვერსია იქნება ის, როგორც უნდა ჩატარდეს 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები, ასევე პარტიებს მოუწევთ 1%-იანი ბარიერის გადალახვა და დღეს ოპოზიციონერები ამბობდნენ იმას, რომ საკონსტიტუციო ცვლილებების ამ ნაწილში შენარჩუნებული იქნება ბლოკების შექმნის შესაძლებლობის საკითხიც. ნინო სამყურაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. საკონსტიტუციო ცვლილებები ბიუროს ხდომაზე ირაკლი კობახიძეს და უმრავლესობას ჯერ კიდევ 5 საათზე უნდა წარმოედგინათ, თუმცა როგორც ჩანს, ქართული ოცნება დოკუმენტის საბოლოო ტექსტის წარმოსადგენად მზად არ იყო. ბიუროს ხდომას კი ოპოზიცია პროტესტის ნიშნად არ ესწრება, რადგან ხელისუფლება პოლიტპატიმრების გათავისუფლებაზე უარს ამბობს. ცვლილებების საბოლოოდ მისაღებად კი მმართველ გუნდს მისი ოპონენტების მხარდაჭერაც დასჭირდება კენჭისყრის ბოლო ეტაპზე. კანონპროექტთან დაკავშირებით შემიძლია გითხრათ, რომ დაახლოებით 1 საათში იქნება საბოლოო საფეთმისა და ინიცირდება კანონპროექტი და 5 საათისთვის უკვე ბიურო განიხილავს ამ კანონპროექტს და გაგრძელდება შესაბამისი პროცედურები. რამდენიმე დეტალი არის დამატებით დასაზუსტებელი, თუმცა რაც შეეხება ოლქების გადანაწილებას, ჩვენ გვქონდა დღეს დილით შეხვედრა ოპოზიციის წარმომადგენლებთან, რომლებთან ერთადაც გავიარეთ თითეული რეგიონი, თითეული ოლქი და პრინციპულად შევთანხმდით ყველა საკითხთან დაკავშირებით. არის რამდენიმე ტექნიკური დეტალი, რომელიც საჭიროებს დაზუსტებას. პრინციპულად ვარ შეთანხმებული ოლქების განაწილებასთან დაკავშირებით. ლელოს ლიდერები ამერიკის ელჩს შეხვდნენ და საკუთარი ხედვა და გეგმები გააცნეს. შეხვედრისას საუბარი შეეხო იმ შეთანხმებასაც, რომელიც ოპოზიციურ ერთობასა და ხელისუფლებას შორის გაფორმდა. მოძრაობა ლელოს წარმომადგენლების თქმით, ელჩმა კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი მათთან შეხვედრაზე, რომ შეთანხმება სრულად უნდა შესრულდეს, კეცოთ მისი ორივე ნაწილი. ჩვენ მქონდა შეხვედრა შეერთებული შტატების ელჩთან, ქალბატონ დეგნანთან. უპირველეს ყოვლისა გადაუხადეთ მას მადლობა იმ გაწეული შუამავლობისთვის, რაც გამოიხატა ოპოზიციასა და ქართულ ოცნებას შორის ხელშეკრულებაში და იმ შეთანხმებაში, რომელიც გაფორმდა. მე ვფიქრობ, უნდა ცოტა ვადა მივცეთ ხელისუფლებას, რამე თუ ძალიან დელიკატურ სიტუაციაში არიან. ბუნებრივია ესენი ხმამაღლა ვერ დაადასტურებენ იმას, რომ პროკურატურა მათი მართულია და შესაბამისად სასამართლოც, ამიტომ მე ვფიქრობ, რაღაც პერიოდი დაჭირდება ამის გადახარშვას და იმედი მაქვს, რომ ყველაფერი დამთავრდება ისე, როგორც ამ მოლაპარაკების მაგიდაზე ითქვა. სამწუხაროდ ეს რეალობა, რაც აქვს ჩვენ ქვეყანაში, არ პასუხობს იმ მოთხოვნას, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია საზოგადოებას გააჩნია ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორს. ამიტომ დღეს ახლა ყველამ უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ მოხდეს
შემზადება და ჩვენ 7-ად მივიდეთ არჩევნებამდე იყოს 7 საარჩევნო გარემო ყველა ის შეთანხმება რომელიც მიღწეული იქნა ხელისუფლებას და ოპოზიციას შორის იქნეს რეალიზებული საკალათო სასამართლო აგრძელებს ნიკა გვარამიას საქმის ფორსირებულ და დაჩქარებულ რეჟიმში განხილვას. დღეს დაცვის მხარის შუამდგომლობა, რომ კორონავირუსის მომატებული საფრთხის გამო განხილვა გადადებულიყო, მოსამართლემ არ გაითვალისწინა და პროცესი მაინც ჩაატარა. დღევანდელ სხდომაზე პროკურატურის მიერ წარმოდგენილი ერთი მოწმე დაიკითხა. ნინო გაზდელიანი ისაუბრებს დღევანდელი სასამართლოს სხდომის შესახებ. ნინო, საბოლოო ჯამში რითი დასრულდა აღნიშნული განხილვა? მიშა იმ მოტივით, რომ მოწმეები უკვე გამოცხადებული იყვნენ, მოსამართლემ არ დააკმაყოფილა ნიკა გვარამიას მიერ დაყენებული შუამდგომლობა, რომ კორონავირუსის გავრცელების საფრთხეებიდან გამომდინარე პრევენციის მიზნით არ ჩატარებულიყო დღევანდელი სხდომა. მთავარი არხის დამფუძნებელმა ამ თემაზე უკვე სხდომის დასრულების შემდეგაც ისაუბრა და მისი შეფასებით ეგრეთ წოდებულ არასაპატიმრო საქმეებზე მაინც დროებით უნდა გადაიდოს განხილვის პროცესი. არ შეიძლება დღეს სასამართლოში მიმდინარეობდეს პროცესები, მით უმეტეს არასაპატიმრო საქმეებზე, ეს არ არის პასუხისმგებლიანი მიდგომა საქართველოს ხელისუფლების ყველა იმ ადამიანის, ვინც ახლა უნდა მუშაობდეს ვირუსის შეჩერებაზე და არ გადაზრდაში, ასე ვთქვათ, ეპიდემიური პროცესებისა. ანუ ეპიდემიის არ მიღებაში და შემდგომში უკვე პანდემიის. ეს არის სწრაფად გავრცელებადი ვირუსი და აი ეს ახლა რაც ხდება, სულიად არასაჭიროა სამართლებრივად და ეპიდემიოლოგიურად არის ძალიან საშიში. განმარტება ჯობია მივიღოთ ამ საკითხებზე და ხელისუფლებისგან, ვიდრე ჟურნალისტებს დავდევდეთ, ჩემ ჟურნალისტებს იქნება თუ სხვაებს ნებისმიერი არხიდან, როგორ რა დისტანციით იდგნენ, ეკეთათ თუ არა პირბადე და ასე შემდეგ. ეს არ არის რელევანტური საკითხი. ეს ბრალდების მხარის მოწმე სარეკლამო კომპანია პრომედიას დამფუძნებელი თითქმის 2 საათის განმავლობაში პასუხობდა კითხვებს, ის ძირითადად შეეხებოდა სარეკლამო ბაზარს. პრომედია იყო ერთ-ერთი კომპანია, რომელიც მონაწილეობდა თეგეტა მოტორსის მიერ გამოცხადებულ ტენდერში, თუმცა საბოლოოდ გაიმარჯვა პროესკო მედიამ და პროკურატურა ირწმუნება, რომ პროესკო მედიასა და გაყიდვების სახლს ინტერმედია პლუს შორის გაფორმებული ყველა შეთანხმების საფუძველი იყო ნიკა გვარამიას მიიღო სარგებელი. ბუნებრივია განსხვავებულად აფასებს მოვლენებს დაცვის მხარე და მისი თქმით, ეგრეთ წოდებულ გაფლანგვის ნაწილთან დაკავშირებითაც მნიშვნელოვანი ჩვენება მისცა დღევანდელმა მოწმემ და მან ფაქტობრივად დაადასტურა, რაოდენ რთული ვითარება შეიქმნა სარეკლამო ბაზარზე 2015 წელს, მას შემდეგ, რაც დაიწყო დავა რუსთავი 2-ის წინააღმდეგ. მოწმემ საკმაოდ მნიშვნელოვანი ინფორმაცია მიაწოდა სასამართლოს. 2015 წელს განხორციელებული მიმოწერა წარუდგინა სასამართლოს, სადაც ნათლად და უთხოვრად დასტურდება, რომ სარეკლამო დამკვეთები იყვნენ შეშინებულები და ფიქრობდნენ, რომ ან შეემცირებინათ სარეკლამო ბიუჯეტები, ან საერთოდ შეეჩერებინათ სარეკლამო მომსახურების მიღება. იმდენად, რამდენადაც რუსთავი 2-თან დაკავშირებით მიმდინარეობდა სასამართლო დავა და არავინ არ იცოდა, როგორ დასრულდებოდა, რა შედეგი დასრულდებოდა. გარდა ამისა, მოწმემ აგრეთვე დაადასტურა, რომ 2019 წელს მას შემდეგ რაც შეიცვალა რუსთავი 2-ის გენერალური დირექტორი და მესაკუთრე ამ კომპანიის, მკვეთრად გაუარესდა რუსთავი 2-ის მდგომარეობა, კერძოდ ის რისკები, რაც 2015 წელს არ რეალიზდა მათ შორის ნიკა გვარამიას დამსახურებით, რეალიზდა უკვე ეხლა 2019 წელს და ეს აისახა მნიშვნელოვნად რუსთავი 2-ის სარეკლამო შემოსავლებზე. ამ მოწმის ჩვენებითაც დასტურდება, რომ ინტერმედიამ განსაკუთრებული უპირატესობა მიანიჭა პროესკო მედიას, რომელთაც სახსენებულმა კომპანიამ მოიგო ტენდერი თეგეტა მოტორსის მიერ გამოცხადებული, რითაც შეთანხმება, რაც შედგა ნიკა გვარამიასა და თეგეტა მოტორს შორის, რომ საბაზრო ფასზე ბევრად უფრო ნაკლებ ფასად მოხდებოდა ტენდერში ფასის დაფიქსირება და პროესკო მედია ამით გაიმარჯვებდა, ეს შეთანხმება შესრულდა, დანაპირები შეასრულა ნიკა გვარამიამ და ინტერმედიამ. სწორედ ამ დანაპირების მეშვეობით ნიკა გვარამიამ საკუთრებაში მიიღო ორშე მაკანიესი 76 ევროს ღირებული, 76,000 ევროს ღირებული. დღეს კახი კალაძე იმ მშენებლობის მოსანახულებლად მივიდა, რომელსაც ენკვადრატის სამშენებლო კომპანია სვეტის დაზარალებული ბინათ ფლობელებისათვის აშენებს. ეს მერიისა და ამ კერძო კომპანიის ერთობლივი პროექტია. თბილისის მერს ადგილობრივი მოსახლეობა საპროტესტო აქციით დახვდა. ადგილობრივები სწორედ ამ ახალი კორპუსის მშენებლობას აპროტესტებდნენ და ამბობენ, რომ ის არ ღვევს იქ მაცხოვრებელი ადამიანების უფლებებს.
ფანჯრების ჩაბეტონება არ გჭირდება 1000 ოჯახი 1000 რო შენდებოდა ნარმანიაზე გაწიჭებული კაცი არ მინახება არა ბატონო 5 სართული არა ჩვენი კორპუსის პირდაპირ ფანჯრების წინ შენდება და სინათლე არ შემოგვივა საერთოდ არც სინათლე არც ჰაერი და დაღუპული ვართ ჩვენი კორპუსზე 3-ჯერ მეტი და 25 სართულიანი სახლი შენდება ჯერ სეისმურადაც არ შეიძლება ესე ახლოს კორპუსთან უშენებდნენ იგივე მეორდება რა სპორტის სასახლესთან მზის სხივს ვერ დავინახავთ უბრალოდ თხოვნა გვაქვს რომ სხვა კონფიგურაციით აშენდეს ჩვენი მართობულად ხო შეიძლება აშენდეს დატოვონ ეს ოფისება და სხვანაირად აშენდეს სხვანაირად ჩვენც ჰაერი მოგვივიდეს ცოტა მზის შუქი შემოგვივიდეს მარტო მხოლოდ ამას ვითხოვთ 700 მილიონის მოპარვის საქმის ახალი ფიგურანტები და დეტალები. მიხეილ სააკაშვილის შტაბის ანტიკორუფციული ჯგუფის ხელმძღვანელმა დღეს კონკრეტული ფაქტები წარმოადგინა ბიზნესმენი, რომელიც ამავე საქმეზე იყო დაკავებული ქართული ოცნების მაღალჩინოსნებს და ბიძინა ივანიშვილის რჩეულ ბიზნესმენებს ამ ხელს. საუბარია ბიზნესმენ გოჩა ბახიას ჩვენებაზე 700 მილიონის მოპარვის საქმეში გიორგი კაპანაძის თქმით ფიგურირებს როგორც უჩა მამაცაშვილი, ასევე ანუშ ხარტიშვილი, ოთარ ფარცხალაძე და ასევე იკვეთება დეპუტატ გოჩა ენუქიძის ინტერესებს. კრიმინალური სინდიკატის წევრები არიან ვანუჩ ხარტიშვილი, უჩან მამაცაშვილი, ფარცხალაძე, პროკურორი ვასაძე და ასევე ქართული ოცნების დეპუტატი გოჩა ენუქიძე. საქმე ეხება იმას, ცხადია, აი ამ კრიმინალური სინდიკატის უკან დგას ხალხის გამღარიბებელი ოლიგარქი ბიძინა ივანიშვილი. რომ არა ის, ცხადია, ესენი ვერ გაბედავდნენ ბიუჯეტიდან ხალხის ფულის 700 მილიონ ლარამდე მოპარვას. მაგრამ საქმე ეს არის, რომ ერთ-ერთი ასე ვთქვათ ინფორმაციით აი ამ კრიმინალური სინდიკატის მიერ მოპარული თანხის დიდი ნაწილი მოხმარდა საპრეზიდენტო არჩევნებში სალომე ზურაბიშვილის კამპანიის არალეგალურად დაფინანსებას. პოლიტიკური გაერთიანება ლელო საქართველოსთვის დღეს ბრიფინგი გაიმართა პარტიის ლიდერთა განცხადებით კორონავირუსის გავრცელების რისკების შემცირებისა და ვირუსისგან გამოწვეული ეკონომიკური რისკების შესახებ ამ ეტაპზე ყველაზე მნიშვნელოვანია მოხდეს თვითიზოლაციის კონტროლის მექანიზმის გამკაცრება და ვირუსის გავრცელების რისკის შემცირება. საზოგადოება უნდა იყოს უფრო ინფორმირებული, რომ არ გაჩნდეს ჩვენ საზოგადოებაში პანიკა, რომელსაც ვიტყოდი რომ აქვს გარკვეული საფუძველი. და ამავე დროს მოუწოდებდი ყველას, რომ ჩვენი საზოგადოება შეიკრას, იყოს უფრო სოლიდარული. ეგრეთ წოდებული თვითიზოლირებული ადამიანების კონტროლი, პასუხისმგებლობა და მათი პასუხისმგებლობა, ვინაიდან ძირითადად გავრცელება ახლა ხდება, იმიტომ რომ თვითიზოლაციას ვერ იცავენ, ან ადამიანები არ ხვდებიან ან საკარანტინო დაწესებულებაში, ან თვითიზოლაციის ადგილებში. ევროპული საქართველოს წევრის ოთარ კახიძის შეფასებით იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ საქართველოს პარლამენტისთვის წარდგენილი უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარეობის კანდიდატი ნინო ქადაგიძე არ შეესაბამება მისი კომპეტენციის გათვალისწინებით ამ თანამდებობას. ოპოზიციის წარმომადგენელი პარლამენტს მოუწოდებს არ დაუჭიროს მხარი ქადაგიძის კანდიდატურას. ქალტონი ქადაგიძე გახლავთ სასამართლოს მართველი კლანის წარმომადგენელი. შესაბამისად ის ვერ იქნება მიუკერძოებელი და ხელისუფლებისგან დამოუკიდებელი მართლმსაჯულების გარანტი. მეორე და არანაკლებ მნიშვნელოვანი პრობლემა ეს გახლავთ მისი კომპეტენცია. მასთან ჩატარებულმა გასაუბრებებმა ნათლად აჩვენა, რომ ქალტონი ქადაგიძე ისეთ ელემენტარულ საკითხებზეც კი ვერ სცემს დამაჯერებელ და კომპეტენტურ პასუხს, როგორიც არის აბსოლუტური უფლებები, სამართალდამცავი ორგანოების საქმიანობა და მართლმსაჯულების სისტემაში არსებული ხარვეზები. პარტია სამართლიანობისათვის სამუშაო ჯგუფის შეხვედრაზე დღეს სწორედ მართლმსაჯულების სისტემის რეფორმირებაზე მსჯელობდნენ. შეხვედრას არასამთავრობო სექტორი, ასევე ექსპერტები და პოლიტიკოსები ესწრებოდნენ. სამუშაო ჯგუფის წევრებს მიაჩნიათ, რომ უნდა ჩატარდეს მართლმსაჯულების ფართომასშტაბიანი რეფორმა და უადო მოსამართლეებს, ვის მიმართ არსებობს შეკითხვები, გარკვეული კონკრეტული გამოსაცდელი პერიოდები უნდა დაუწესდეთ. ასევე საუბარი შეეხო შინაგან საქმეთა სამინისტროსა და პროკურატურასაც იქ მიმდინარე პროცესებს და აღინიშნა, რომ ეს უწყებები დეპოლიტიზირებული უნდა გახდეს.
როგორ უნდა გათავისუფლდეს სასამართლო იმ მოსამართლეებისაგან, ვისაც არ აქვს საზოგადოების ნდობა, ვის მიმართ არსებობს წარსული საქმიანობის გამო მძიმე კითხვები, ჩვენი პირველი ინიციატივაა, რომ გატარდეს კონსტიტუციური რეფორმა და უვადოდ დანიშნული მოსამართლეების ვადიანზე გადაყვანა მოხდეს კონსტიტუციით, რაც ნიშნავს, რომ ყველა ის მოსამართლე, რომელიც უვადოდ დაინიშნა და არ შეეფერება თავის თანამდებობრივ მდგომარეობას, ისინი უნდა წავიდნენ სახლში სისტემიდან და ახალი მოსამართლეები უნდა შემოვიდეს, ეს უნდა მოხდეს იუსტიციის უმაღლესი სკოლის რეფორმით. ამ ადამიანებს აქვს თავიანთი საქმე და კეთილი უნდა ინებონ და უნდა აკეთონ თავიანთი საქმე. პოლიტიკა არის სრულიად სხვა რამ და უნდა აკეთონ პოლიტიკოსებმა. და რაც ყველაზე მთავარია, ის ძირეული ცვლილება უნდა მოხდეს დაუყოვნებლივ, როგორც კი შეეცვალა ეს ხელისუფლება, რომ ამ ქვეყანაში აღარ იყვნენ პოლიტიზირებული მოსამართლეები, რომ აღარ უნდა იყვნენ ის მოსამართლეები, რომლებიც ნებისმიერ გადაწყვეტილებას აწერენ ხელს და დღეს უკვე არიან დანიშნულები უვადოდ. ვლადიმერ პუტინი საქართველოსა და რუსეთს შორის ურთიერთობების გაფუჭებაში მიხეილ სააკაშვილს ადანაშაულებს. დასთან ინტერვიუში პუტინმა აღნიშნა, რომ ეს მეზობელი ქვეყნები და კონკრეტულად თბილისი არათუ განუდგა რუსეთს, არამედ გვერდით გადახდა და პუტინის თქმით ამ ქვეყანამ ამისთვის მადლობა სწორედ მიხეილ ნიკოლოზის ძეს უნდა უთხრას. კრემლის ლიდერისვე განმარტებით, მან არაერთხელ გააფრთხილა სააკაშვილი, რომ არ ეცადა აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის პრობლემის ძალის გამოყენებით გადაჭრა. პუტინი ხელისუფლებიდან უკვე წასული სააკაშვილის აქტიურობასაც აფასებს და მას სახურავებზე მორბენალს უწოდებს. საქართველოს ჩვენ უბრალოდ კი არ დაგვშორდა, გვერდზე გაუხტა მოსკოვს და ამისთვის მადლობა მიხეილ ნიკოლოზის ძეს უთხრან. როდესაც ის პრეზიდენტი იყო, მე მას ვეუბნეოდი, არ გადაჭრათ სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის საკითხი ძალისმიერი გზით. მანვე პირობა მომცა, მაგრამ შემდეგ გაუტია და მიიღო კიდეც. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში უკვე საღამოს 9 საათზე დაბრუნდება. ნახვამდის.